მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვინყოფებით კვლავ ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება წითელი ტარო შეყვარებულთათვის. აი ეს ტარო. ასე თემაზე, როგორ ხედავთ თქვენ, როგორ ხედავთ უახლოეს დღეებში წითელი ტარო თქვენს ურთიერთობას, თქვენს ურთიერთგაგებას, თქვენს სიყვარულს, როგორ ხედავს წითელი ტარო? ნახოთ ერთი. ნახოთ თქვენ ორნი ეხლა უახლოეს დღეებში, აი 7 დღეში მაგალითად. 7 დღეში უნდა გაირკვეს თქვენი ურთიერთობა, ან იქით, ან აქეთ. ან დარჩენა ამ ურთიერთობაში, ან გასვლა ამ ურთიერთობიდან. ნახოთ. 7 დღე და თქვენი ურთიერთობა. როგორ ხედავს წითელი ტარო თქვენს ურთიერთობას ეხლა ამ ეტაპზე? ეხლა ამ ეტაპზე ეს არის ტუზების კვერთხები. ტუზის კვერთხები. Ну, პრინციპში აქ ამოვიდა ესეთი სიტუაცია. ძალიან დიდი მიზიდულობა ჩანს, ძალიან დიდი მუხტი ჩანს, ძალიან დიდი ლტოლვა ჩანს და თავისებურად სიყვარული. Ну, ვისაც გონია, რომ სექსი და ინტიმი ეს არის დიდი სიყვარული, კი ბატონო, გეგონოთ მასე. მაგრამ ჩემი აზრით, ეს არის მხოლოდ ფიზიკური ლტოლვა. თუ ამას დავუმატებთ კიდევ გულით სიყვარულსაც, მაშინ ეს უკვე არის იდეალური ურთიერთობა. თქვენ თვითონ განსაზღვრეთ ახლა, საკუთარ თავს კითხეთ, როგორ გიყვართ თქვენი პარტნიორი? სხეულით გიყვართ? მოგწონთ ფიზიკურად? ლტოლვა გაქვთ? თუ გული და სულით გიყვართ? მის გარეშე ერთი წუთითაც არ შეგიძლიათ? აი ეს უნდა მოახდინოთ თქვენში დიფერენცირება. უნდა განსაზღვროთ და შეეკითხოთ საკუთარ თავს, რა გრძნობა ეს? რა გრძნობა გაკავშირებთ კონკრეტულ პიროვნებასთან? ეს ქალი იქნება თუ მამაკაცი, არ აქვს მნიშვნელობა. არ ვუსვავ ხალხს, მე ვიზებს საუბრობ, ქალზე ვსაუბრობ თუ კაცზე? ნახოთ, აბა ერთი, მამაკაცის გრძნობა თქვენს მიმართ როგორია? როგორია ამ მამაკაცის გრძნობა თქვენს მიმართ? როგორია მამაკაცის გრძნობა თქვენს მიმართ? მამაკაც უყვარხართ და თქვენ ხართ მისთვის, არ ვიცი, ამომავალი მზე, ბედნიერება. ერთი დღეც არ შეუძლია უთქვენოთ. ყოველ შემთხვევაში ეხლა ასე ჩანს. ძალიან დიდი მუხტია, ძალიან დიდი მიზიდულობა. ამ მიზიდულობას სჭირდება გაფრთხილება. წინააღმდეგ შემთხვევაში, როგორც მოვიდა ეს მუხტი, შეიძლება ისევე ჩაქრეს. ხო გესმით? ამიტომ ძალიან დიდი გაფრთხილება სჭირდება და დიდი დიპლომატია. მამაკაცი, რომელიც ბედნიერად გრძნობს თავს ამ ურთიერთობაში. შემდეგ ნახოთ აბა თქვენი გრძნობა ამ პიროვნების მიმართ. თქვენი გრძნობა ამ პიროვნების მიმართ. რატომ გაქვთ შიში? შიშები გაქვთ, რაც უფრო ძლიერად ფიქრობს ეს მამაკაცი თქვენზე, მით უფრო შიშებით ხართ შეპყრობილი, რომ გეშინიათ არ გავიდეს თქვენგან. იცით რა არის? რაზედაც ვფიქრობთ, იმას ვიზიდავთ ჩვენ. თუ თქვენ გეშინიათ ამ პიროვნების დაკარგვის, მართლაც დაკარგავთ. ამიტომ ნუ გეშინიათ, ხო გესმით? იყავით მტკიცედ საკუთარ თავთან მიმართებაში, რომ თქვენ იმდენად კარგი ხართ, რომ როგორ შეიძლება თქვენგან გავიდეს მამაკაცი? რანაირად შეიძლება? ეს წარმოუდგენელია. გესმით? საკუთარი რწმენა აიმაღლეთ ჯერ პირველ რიგში და საერთოდ გაუშვით თქვენგან აი ეს რაღაცა ცრუ რაღაც განგაში, რომ შეიძლება ამ პიროვნება მიგატოვოთ და ასე შემდეგ. ნახოთ აბა როგორ ხედავს ტარო ამ პიროვნების მხრიდან მიტოვების ვარიანტს. აბა ნახოთ როგორ ხედავს აი ამ პიროვნების მხრიდან მიტოვების ვარიანტი. არა, არ არის მიტოვების ვარიანტი. პირიქით, თქვენ ჩახართ ბედნიერი, თქვენ ჩახართ მისთვის ერთადერთი და განუმეორებელი. ყოველ შემთხვევაში, აი ამ ეტაპზე, ამ დღეებში ესე ჩახართ.
და ეხლა ერთი თვის მერე და ორი თვის მერე ეს უკვე სხვა თემა იქნება. ჩვენ ვსაუბრობთ ამ ერთ კვირაში როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ტარო. ეხლა მე მაინტერესებს როგორ რა განვითარება ექნება ამ ურთიერთობას ნახოთ. რა განვითარება ექნება ამ ურთიერთობას? რა განვითარება ექნება და სურვილი, აი ამ რაღაცა კარგი განვითარებების. რა განვითარება ექნება? ორიანის მონეტები. ეხლა ამ ეტაპზე ჩანს, რომ თქვენ ძალიან მოგწონთ ერთმანეთი. ამ ეტაპზე ჩანს, რომ ეს არის გართობა. გესმით? ეს არ არის სერიოზული ურთიერთობა. თქვენ რო ეხლა დაუსვათ საკითხი ამ პიროვნებას, რომ ცოლად წამიყვანე, შეიძლება ის დაფიქრდეს, უგან დაიხიოს და ასე შემდეგ. ამიტომ ვამბობ, ეს არის ამ ეტაპზე გართობა, ჯერ რაღაცა პირველი ეტაპი. პირველი ეტაპი. შეიძლება შემდეგ გამდიდრდეს ეს ურთიერთობა დიდი ღრმა გრძნობებით, ღრმა სიყვარულით. ეს უკვე სხვა თემა იქნება. მაგრამ ამ ეტაპზე როგორც ჩანს, იმას ვამბობ მე, რომ ეს არის ამ ეტაპზე გართობა, მიზიდულობა, ხორციელი, ფიზიკური, სექსი, ინტიმი და ასე შემდეგ. დიდი ინტერესი. ვნახოთ შემდეგ რა გაგრძელება ექნება ამ ურთიერთობას. რა გაგრძელება ექნება ამ ურთიერთობას? სამიანის მონეტები. სამყაროს ძალიან უნდა, რომ თქვენ იყოთ ერთად. ძალიან. ძალიან უნდა, რომ თქვენი ურთიერთობა განვითარდეს, განვითარდეს და საბოლოოდ იყოთ ერთად. ყოველ შემთხვევაში, თუ თქვენ ამ ურთიერთობას არ გააფუჭებთ, თორე სამყარო ისე თქვენს მხარეს არის. გაუფრთხილდით, ერთმანეთს არ შეაჩვიოთ ენა, არ აკადროთ ერთმანეთს ძალიან ისეთი სიტყვები, რამაც შეიძლება გული ატკინოს თქვენს პარტნიორს, ხო? ხო? აი ეს გაითვალისწინეთ. აბა ვნახოთ ერთი წყალქვეშა დინებები. რამ შეიძლება შეუშალოს ხელი თქვენს ურთიერთობას? წყალქვეშა დინებები. შეყვარებული მამაკაცი ჩანს, აკურებამდე შეყვარებული მამაკაცი, შეხედეთ. თასების მეფე. თასების მეფე, რომელიც არის ძალიან შეყვარებული და მალე გააკეთებს წინადადებას. მალე გეტყვით რაღაცას. კი ბატონო, აკაც ჩანს მონეტების რაინდი. პიროვნება, რომელსაც სხვათა შორის ფინანსური კეთილდღეობაც აქვს. ფინანსურად კარგად არის, კარგ დონეზია ყოველ შემთხვევაში. აი ეს ადამიანია, რომელიც თქვენზეა შეყვარებული. დაელოდეთ ამ დღეს, დაელოდეთ ამ მომენტს, როცა ეს პიროვნება თქვენ გაგიკეთებთ, ასე ვთქვათ, წინადადებას. ნახეთ, ბეჭედია და მხოლოდ თვალია ჩასასმელი, ხო? ამ თვალს ჩასვლავს და ეს ბეჭედიც მზად იქნება თქვენთვის, საქორწილო ბეჭედი. შემდეგ ვნახოთ აბა ერთი. წინადადება. დაოჯახების წინადადება. დაოჯახების წინადადება. ერთი თვის ვადაში. აბა ვნახოთ, შევეკითხოთ. ერთ თვეში დაოჯახების წინადადება პარტნიორისგან. ამოვიდა, ასე ვთქვათ, ნარდი თუ იცით ვინმე, ეს არის დუშაში, 2-6-იანი. ნახეთ, შეხედეთ, უმაღლესი არკანი ამოვიდა. ეს არის გამართლება. გამართლება, დიდი ბედნიერება. აი რა ვიცი, ტუზი დაეცაო, როიტყვიან რა, აი რაღაცა ისეთი გამართლება, დიდი წარმატება, დიდი ბედნიერება, რასაც თქვენ ისურვებთ, აი ამ ურთიერთობაში, აი ისეთი კარტი ამოვიდა. წინადადება, რა თქმა უნდა, ამ ადამიანისგან იქნება დაოჯახებასთან დაკავშირებით. აი და გასაღებიც ამოვიდა. ეს არის ცხრიანის კვერთხები. გასაღები. გასაღები, რომელიც დაკავშირებულია ახალ ბედნიერებასთან, ახალი კარების შეღებასთან ცხოვრებაში. ცხოვრებაში ახალი კარები და ვნახოთ ამ კარების შეღება, რას მოგიტანთ თქვენ, ვნახოთ. რას მოგიტანთ? ჯერ თქვენთვის უცნობია ეს ინფორმაცია და ტარო ვერ ხედავს ამას. ჩაგედილია ინფორმაცია.
ჩაკეტილია ინფორმაცია. Მაგრამ ფაქტია, რომ აი რამდენიმე არკანი ამოვიდა ისეთი, რომელიც ბედნიერებაზე მიუთითებს. აი ესე შემოკარგო. გასაღები, უმაღლესი არკანები დუშაში, ეს არის მაღალი კამათელი, ასე ვთქვათ, ნარდში და აქაც არის იმისი მანიშნებელი, რომ ეს არის უმაღლესი ბედნიერი არკანი, რომელიც თქვენ გაგეხარდებოდათ უახლოეს პერიოდში ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. პიროვნება, რომელიც გაგიკეთებთ წინადადებას, ასე ვთქვათ, წინადადებით მოგმართავთ თქვენ, რომ დაქორწინდეთ მასზე, ხელს გთხოვთ ეს ადამიანი. აგრეთვე სამყაროც გეხმარებათ, აი ესეც ხო იყო, სამყაროც გეხმარებათ და ამაშობაში შედგა პროგრამა. პიროვნება, რომელიც გახარებულია ამ სიტუაციით, შედგა პროგრამა თქვენთვის უახლოეს დღეებში. ეხლა ამ შვიდ დღეში ვერ გეტყვით მე და ვერ შეგპირდებით, რომ ეს ყველაფერი მოხდება. ამ შვიდ დღეში უბრალოდ მოხდება ჩამოყალიბება აი ნიადაგის, რომელზედაც აი ეს ყველაფერი აიგება. ფაქტიურად ეს არის სადღაც რამდენიმე თვის, შეიძლება 1-2 თვის ინფორმაცია. მაგრამ აი ამ შვიდ დღეში ჩამოყალიბდება აი ეს ნიადაგი, უფრო რაზედაც აიგება აი ეს თქვენი ბედნიერება. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. თითოეულ თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. შეგიძლიათ დასკრინოთ ეს 5 არკანი და შეინახოთ ეს ხომ პროგრამაა თქვენი ბედნიერების. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით, WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. პერსონალურად ტაროს გაშლის პირობები შეიცვალა. ადრე თუ საუბრობდი შემკითხველთან საათნახევარი, 2 საათი, ეხლა ასე აღარ მოხდება. შეკითხვებს გამომიგზავნით თქვენ, თემატიკას, საკითხს, შეკითხვებს, კონკრეტულ შეკითხვებს. მე ჩაგიწერთ ვიდეოს, აი როგორც ეხლა ეს ჩავწერე მე ვიდეო, ჩაგიწერთ ვიდეოს იმ კონკრეტულ შეკითხვებზე. თუ დამჭირდა ჩაგეკითხებით კიდევაც უფრო ზუსტ ინფორმაციის გასაგებად და გადმოგეგზავნება თქვენ ეს ვიდეო ფაილები WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში. ესეთი ფორმატი ბევრს აწყობს სხვათაშორის, ვისაც უნდა რომ დაიმახსოვროს რა ინფორმაციას იძლევა ტარო. ყველაფერს ვერ ჩაიწერთ, ხო ესეა? და ესე ჩაგიწერთ ვიდეოს და გადმოგიგზავნით, ან აუდიო ფაილი იქნება, ან ვიდეო ფაილი იქნება. მომწერეთ თქვენი შთაბეჭდილება ამასთან დაკავშირებით, რამდენად მოგწონთ თქვენ ასეთი მეთოდი, ასეთი პრინციპით პერსონალურად ტაროს გაშლა. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩემთან ერთად, დიდი მადლობა, რომ იწერთ ტაროს არხს, რომ მომყვებით დღემდე. ასე ერთგულად დიდი მადლობა ყველას. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.